ახალი თბილისი ასე ერქმევა საცხოვრებელ უბანს დედაქალაქში, რომლის გაშენებაც ახლა იწყება. ეს არის პროექტი, რომელსაც კომპანია რაკინი ახორციელებს. ახალი დასახლება დიღომში აშენდება და მისი შემადგენელი ნაწილი ევროპაში ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო ცენტრი იქნება, რომელიც დღეს პრეზიდენტმა სააკაშვილმა დაათვალიერა. ახალი კომპლექსიდან პირდაპირ ეთერში თეონაც ხომელი ზეგვერთვება. Ახალი თბილისი სწორედ ასე ექმნება ახალ უბანს, რომელიც სულ მალე გაშენდება, რომლის მშენებლობა დაიწყება 2012 წლიდან და აქ იქნება განთავსებული როგორც საცხოვრებელი სახლები, ასევე იქნება ტერიტორია, სადაც იქნება სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები, ასევე საელჩოები, იქნება საოფისე, სავაჭრო ფართები და რეკრეაციული ზონა, ასევე გაშენება სრული ინფრასტრუქტურა და ასევე როგორც საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, აქამდე მოვა მეტროც. დღეს პრეზიდენტის განცხადებით ახალი უბნის აშენება თბილისის მოსახლეობა შეუქმნის მეტ კომფორტს და ასევე შეიქმნება ათასობით ახალი სამუშაო ადგილი. თებერვალი მარტის თვიდან უშოთ. ჩვენ ვაცხადებთ თბილისში თბილისის ახალი რაიონის ახალი თბილისის რაიონის შენებლობას. დღეს ჩვენ ხსნით განახლებულ აღმაშენებლის გამზირს. არცეთ პერიოდში საქართველოს ისტორიის თბილისში ცალკე აღებულ 5 წელიწადში არ ყოფილა ამდენი სამუშაო ერთად ჩატარებული, ამდენი აღმშენებლობა, ამდენი კარგი რაღაცა, რაც ბოლო 2005-2006-დან 2011 წლამდე. ჩვენ ამ ყველამ გავაკეთეთ. ვინც რა არ უნდა ილაპარაკოს, ეს არის ყველაზე დიდი აღმშენებლობის პერიოდი საქართველოსთვის, საქართველოს არსებობის დღიდან, ეპოქიდან, საუკუნიდან. მაგრამ დღეს ჩვენ ვაცხადებთ ახალს, ბევრად უფრო ამბიციურ პროექტს. ეს არის რამდენიმე ასეულ ჰექტარზე დიღმის ეგრეთ წოდებული ჭალების თბილისის ახალი რაიონის, ახალი თბილისის შენობა. ჩვენ გვაქვს ძველი თბილისი, რომელსაც ახალი სიტოცხე ჩაბერა მერის მიერ გაკეთებულმა ახალ პროგრამამ, ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე და ძველ თბილისს უბრუნდება ახალი სიცოცხლე. კიდევ აქვს სამუშაო, მაგრამ უდავოდ უბრუნდება. და ჩვენ ახლა ვქმნით უკვე ახალ თბილისს, ასევე თბილისის უკეთესი მომავლისთვის. ეს იმიტომ კი არ არის, რომ თბილისი უნდა გავზარდოთ. თბილისის გაზრდა არ არის ჩვენი თვითმიზანი. მაგრამ ევროპული შუალედი არის ერთ სულ მოსახლეზე 30 კვადრატული მეტრი. თბილისში დღეს არის 15 კვადრატული მეტრი ერთ სულ ერთ ადამიანზე საცხოვრებელი ფართი. ჩვენ უნდა გავფართოვდეთ. თითეული ქართველი ოჯახი უნდა გაფართოვდეს. თითეულ ქართულ ოჯახს უნდა ქონდეს შესაძლებლობა ახალი ბინა შეიძინოს, ახალ კორპუსში გადასახლდეს, ახალ გარემოში გაზარდოს თავის შვილები და გაატაროს თავის ცხოვრება. ამიტომ აქ ჩვენ შემოვიყვანთ ინფრასტრუქტურას, აქ ჩვენ შემოვიყვანთ მეტროპოლიტენს, მეტრო მოყოლია მდინარის მეორე მხარეს, დაუკავშირდება აქედან მხარეს ის ხიდით, აქ ჩვენ გამოვიყვანთ გზებს, აქ ჩვენ გავომაგრებთ ტყვის სანაპიროს და რა თქმა უნდა მთვარი აქ არის ყველაზე სუფთა თბილისში. ერთ სიტყვით ეს არის მართლაც თბილისისთვის ისტორიული მომენტი, როცა იქნება თბილისის ახალი უბნები. როგორ თავის დროზე იქნებოდა ახალი უბნები საბურთალოში, ახალი უბნები ვაკეში, ახალი უბანი გლდანში, ახალი უბანი ვარკეთეში და ვაზის უბანში, ეს იქნება უფრო მასშტაბური, ვიდრე ნებისმიერ რამე, რაც როდესმე შექმნელა მანამდე თბილისში რომელიმე ეპოქის მიერ. ეს იწყება 2011 წელს, ეს გაგრძელდება და საბოლოო ფორმას მიიღებს ჩვენი მოდერნიზაციის პროგრამით, არა 10 და 20 წელიწადში, 2015 წელს ძირითადი კონტურები ამ ახალი რაიონის იქნება უკვე ადგილზე. ეს ყველაფერი შემოაბრუნა ვარდების რევოლუცია. ვარდების რევოლუციამ დააბრუნა თბილისში შუქი. ვარდების რევოლუციამ პირველად თბილისში მოიტანა ყველაზე დიდი წარსულები მის ისტორიაში, კრიმინალის თვალსაზრისით. ვარდების რევოლუციამ გააჩინა განცდა პერსპექტივის, დის აღშენებლობის და არა მხოლოდ განცდა, არამედ რეალობა ყოველდღიური ჩვენი ცხოვრების. ეს ყველაფერი ემსახურება მხოლოდ ერთ რაღაცას, რომ ის უმუშევრობა, რომელიც ჯერ კიდევ მაღალია ჩვენ ქალაქში, ერთხელ სამუდამოდ მომთავრდეს და ყარათ იყოს იმ 10%-იანი ნიშნულის ქვემოთ, რომელსაც ჩვენ გვეგავთ 2015 წლისთვის. ეს ემსახურება იმას, რომ ყველა თბილისელს ჰქონდეს, ბავშვს ჰქონდეს კარგი განათლების მიღების საშუალება. ეს ემსახურება იმას, რომ ყველა თბილისელი იყოს დაზღვეული ან ჰქონდეს საშუალება, რომ იმკურნალოს მაღალი დონის სამომწყობოში და ამისთვის ბევრი კეთდება ამ წლების განმავლობაში. ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ გიორგობა, მოგილოცოთ დღევანდელი დღესასწაული. ეს არის დღევანდელი დღე, საერთო წმინდა გიორგი, ეს არის სიკეთის გამარჯვება ბოროტებაზე. ის რაც ხდება თბილისში, ჩვენ დედაქალაქში, ჩვენ სიამაყეში, ეს არის და ყოველთვის იქნება სიკეთის გამარჯვება ბოროტებაზე. დღეს 23 ნოემბერია, 8 წელი გავიდა ვარდების რევოლუციის შემდეგ. დღეს აღმაშენებლის ხეივანი სრულდება, აღმაშენებლის გამზირი და ის იბრუნებს თავის პირვანდელ
სახეს პირვანდელ დიდებას სანშრო მატერიალის სამუშაოებად ჩატარებული. მაგრამ ეს არის სამუშაო, რომელიც არის შესრულებული. იქვე როცა გადახვალ მარჯანიშვილზე და მარჯანიშვილის ქუჩას ჩამოყვები, იქ არის მიმდინარე სამუშაოები. და დღეს აქ წარმოდგენილია თბილისის ახალი უბანი, რომელსაც ახალი თბილისი ეწოდება და პირველი მერცხალე არის სწორედ ეს დიდი შოპინგ მოლი და მის გაყოლებაზე პრაქტიკულად ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბანი, თანამედროვე უბანი დაემატება თბილისს, რაც რეალურად მისცემს თბილისელებს და თბილისს უბრალოდ ახალ პერსპექტივას. იმიტომ რომ ნახოთ სტატისტიკა, დღეს თბილისში ერთ სულ მოსახლეზე 14.9 კვადრატული მეტრი მოდის, აღმოსავლეთ ევროპის სტატისტიკა არის 24.5 კვადრატული მეტრი, დასავლეთ ევროპის არის 35 კვადრატული მეტრი ერთ სულ მოსახლეზე. ანუ ამ თვალსაზრისით ეს არის უნიკალური შესაძლებლობა თბილისელებისთვის ეტაპობრივად, იმიტომ რომ ეს პროექტი ძელვადიანია მოგეხსენებათ, გაიუმჯობესონ საცხოვრებელი პირობები. მე სამი მონაკვეთი, სამი შესრულებული მიმდინარე და სამომავლო პროექტი სპეციალურად ერთად ვახსენე და ერთ კონტექსში, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ვიწამოთ და დავიჯეროთ ახალი პროექტი და ახალი თბილისი, ამის საფუძველი არის სწორედ ის გაკეთებული სამუშაოები და ის შესრულებული სამუშაოები, რომელიც შესრულდა აი ამ უკანასკნელ 8 წლის განმავლობაში. ამის საფუძველი, რომ ჩვენ დღეს ვიცნობთ რომ ეს ყველაფერი გაკეთება არის ის მიმდინარე სამუშაოები, რომელიც უამრავი მიდის დღეს ქალაქში. და სწორედ ეს იძლევა იმის წმენას, რომ ეს ყველაფერი, რასაც დღეს შეიძლება ბევრისთვის ოცნებად ჩანდეს, რეალობად იქცევა, რეალობად იქცევა სულ მალე და ის იქნება უამრავი სამუშაო ადგილის, უამრავი სიკეთის მომტანი თბილისისთვის, თბილისელებისთვის და მთელი საქართველოსთვის. თანამედროვე თბილისის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვან სიახლეზე საქართველოს პრეზიდენტი ესაუბრა თბილისის მოსახლეობას იმ ერთ-ერთი შენობიდან, რომელიც ახალი თბილისის ტერიტორიაზე არის აშენებული. ეს არის რაკინის სავაჭრო ცენტრი, რომლის მშენებლობა სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა და აქ იქნება უახლოეს მომავალში განთავსებული ისეთი ცნობილი ბრენდების მაღაზიები, როგორიცაა ზარა, H&M, ასევე წარმოდგენილი იქნება სტარბაქსი და სხვადასხვა ასობით მაღაზია და გასართობი ცენტრი. ეს სავაჭრო ცენტრი ევროპაში იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი. ვინ თქვა რომ ჩვენ ზედმეტსწრაბახობთ ხოლმე? აი და ების აშენება შეძლებია საქართველოს. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ თბილისში დაიმახსოვროს ყველა ურწმუნო თომას სოსნობმა, რომელიც ჩვენ გვაკრიტიკებს, რომ გაიხსნა თუ არ ჩავთვლით ერთ უნივერმაგს თურქეთში, დანარჩენ კონტინენტურ ევროპაში ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრი საქართველოსში, ევროპის რამდენიმე ასეულ მილიონ მოსახლეობით დასახლებულ ადამიანებში ყველაზე დიდი ცენტრი გაიხსნა სწორედ თბილისში და ეს გავაკეთეთ ჩვენ ქართველებმა, რა თქმა უნდა, ინვესტორებთან ერთად. ამიტომ ამის შემდეგ ყველა ვინც თბილისზე და საქართველოზე იტყვის რომ გვეყო, რას ტრაბახობთ, რას ვიწოლებთ თავს, აიღოს დიდი დოქი, შეუშვიროს ონკას და დალიოს დიდი ცივი წყალი. იმიტომ რომ მიუხედავად სიცივისა, იმიტომ რომ მართლაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ჩვენ ვაშენებთ ქალაქებს, რომელთაც ბადალი არ აყავთ ევროპაში და მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ ვქმნით სავაჭრო ცენტრს, რომელიც არის კიდევ ერთხელ მეორე აქეთერ ნაწილს კონტინენტურ ევროპაში ყველაზე დიდი. ჩვენ ვაკეთებთ, ჩვენ ვქმნით ახალ ტექნოლოგიებსაც, მათ შორის რაც წარმოუდგენელი იყო რამდენიმე წლის წინ. საქართველოს ეკონომიკა ვითარდება უფრო ჩქარი ტემპით ვიდრე რეგიონის ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკა. ჩვენი საკრედიტო რეიტინგი იმ პირობებში, როცა ამერიკის, საფრანგეთის, იტალიის, აღარ ვლაპარაკობ საბერძნეთზე, მაგრამ ბევრი სხვა ქვეყნის საკრედიტო რეიტინგი მცირდება, საქართველოს საკრედიტო რეიტინგი იზრდება, ესე იგი საინვესტიციო გარემო საქართველოში უმჯობესდება. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მე ამას არავის არ ვახარბებ, იმიტომ რომ ჩვენი ხალხი ჯერ კიდევ ძალიან გაჭირებულია, ჩვენ ადამიანებს ჯერ კიდევ დასაქმება ჭირდებათ, მაგრამ ერთადერთი გზა უკეთესი მომავლისკენ, დასაქმებისკენ, სიტუაციის გაუმჯობესებისკენ, თითოეული ოჯახის მეტი შემოსავლისკენ გადის ინვესტიციებზე, საკრედიტო რეიტინგზე, სტაბილურობაზე, რეფორმებზე, არაკორუმპირებულ გარემოზე, კრიმინალის არქონაზე. ერთ სიტყვით, ყველაფერი იმაზე, რითაც ჩვენ ვარდების რევოლუციის შედეგად და შემდგომ პერიოდში
ცვლილებებით და უკეთესობისკენ ცვლით, ყველანი ერთად ვამაყობთ. Და ამ დღეებში გადის ტელევიზიით გამონათქვამი ნატოს გენერალური მდივნის, გაეროს ბავშთა ფონდის და ეს არ არის ის რაც ჩვენ გვინდა რომ დავწეროთ და ვთქვათ. ჩვენ ხშირად ვეკამათებოთ ამ შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაციებს საკმარისად არ ხედავთ, საკმარისად არ აფასებთ. Და ისინი დღესაც უფრო კრიტიკულებიანია ვიდრე მე ვისურვებდი. Მაგრამ იმათაც დაინახეს და მათაც დააფასეს. Და ჩვენი ხალხი არის ძალიან დამნახავი ხალხი. მე ხშირად გამიგონია როცა ადამიანებს რაღაცა მოწოთ, აი დაუნახავია, ტყუილია ეს. დაუნახავი არიან, დაუნახავები არიან ისინი, ვისაც არ უნდა დაინახონ. ზოგიერთი პოლიტიკოსი, ზოგიერთი ვაი ჟურნალისტი, ზოგიერთი უბრალოდ ცხოვრება რო არ მუნდა რომ უკეთესობისკენ წავიდეს ასეთი პოლიტიზირებული ელემენტი ძირითადად აბა ნორმალურ ადამიანს ეს არ დაემართება ნამდვილად. საუბარი არის იმაზე რომ ჩვენი ხალხი ხნის ყველაფერ ამას, ჩვენი ხალხი ხედავს პროგრესს და ჩვენი ხალხი ითხოვს ბევრად უფრო მეტს. ეს რა თქმა უნდა ასეა. თბილისისთვის ეს ცენტრი არის არა მხოლოდ თბილისისთვის მნიშვნელოვანი წინსვლა და ეს გაიხსნება რეალურად მაღაზიები ყველაფერ რასაც ხედავთ სოფლიო საუკეთესო ბრენდები შემოვლენ აქ სადაც თებერვალი მარტის თვიდან უთავს შენობა დასრულებულია აქვე იქნება ქვერძე 2.30 სართულიანი ასევე სათამჯენი მაგრამ ეს ასევე ნიშნავს იმას რომ ჩვენ ხდებით სავაჭრო და ეკონომიკური ცენტრი რეგიონის ის რაც არის სინგაპური თავის რეგიონში ის რაც არის დუბაი თავის რეგიონში ეს ხდება საქართველოს კასპიის ზღვისთვის, ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის, შუა აზიის ქვეყნებისთვის, ეს ხდებით ჩვენ სამხრეთ რუსეთისთვის, უკრაინისთვის, სომხეთისთვის, აზერბაიჯანისთვის. ის რომ ამხელა ფული ჩაიდო აქ, ეს ნიშნავს რომ ამ ინვესტორებს ჯერათ რომ საქართველოში არ არის კორუფცია, არის კარგი საინვესტიციო გარემო, რომ აქ ჩამოვა ძალიან ბევრი ტურისტი, რომ ქართველები გამდიდდებიან, ეს არის მთავარი. რომ ქართველებს ექნებათ მეტი ფული რომ აქ იარონ და ამ ყველაფერში რასაც იტყვიან ხოლმე ishopping-ო. უახლოეს პერიოდში დაიწყება ახალი თბილისის урბანული და სატრანსპორტო დაგეგმარებაზე მუშაობა, რომელსაც ჩაერთვებიან როგორც ქართველი, ასევე უცხოელი სპეციალისტები დედაქალაქის ახალი უბნის, ახალი თბილისის მშენებლობა 2012 წელს დაიწყება.